საღამო მშვიდობის. დღევანდელი გადაცემის გმირი წალენჯიხელი ქალბატონი ეკა ზარანდია. რამდენიმე წლის წინ 4 შვილის დედა მეუღლეს უთხრა, რომ სოფელში დედის მიერ მიტოვებული გოგონას შვილად აყვანა სურდა, რაზეც თანხმობა მიიღო და ისტორია ამით დაიწყო. მებონიების ოჯახმა პატარა ეკატერინე ბერიშვილი შვილად აიყვანეს. რამდენიმე თვეში კი წალენჯიხის საოჯახო ტიპის სახლიდან ეკატერინეს 2 ძმაც წამოიყვანეს და დღეს უკვე 3 დაძმა ბერიშვილი 4 დაძმა მებონიასთან ერთად იზრდება. ქალბატონმა ეკამ 2 სამსახური დატოვა და 7 შვილზე ზრუნვა გადაწყვიტა. მებონიების ოჯახს ბავშვების ბიოლოგიური მამა მადლობას უხდის იმისთვის, რომ პატარები თავს ბედნიერად გრძნობენ. მან ამ ისტორიაში გამოჩენისგან თავი შეიკავა, თქვენ მას მხოლოდ ერთ კადრში ნახავთ მებონიების ოჯახის კონცერტზე, სადაც ის მათივე თხოვნით მივიდა. მოდით ერთად ვნახოთ ჩემი სხვისი შვილები. ეკა ზარანდიას ისტორია იმედის კნიგებში. ახლა კი თქვენ წინაშე წარსდგება მებონიების მრავალშვილიანი მომღერალი ოჯახი. ფოცხო ეტერიდან, წალენჯიხის რაიონი. ყოველთვის ოცნებობდი, რომ მრავალშვილიანი დედა ყოფილიყავი. შევძელი ის, რომ დამეჩინა 4 შვილი. შემდეგ მოხდა ისე, რომ ფიზიკურად მე ვერ მოახერხებდი, უფრო მეტი შვილი მყოლოდა ჯანმრთელობის გამო. მაგრამ მოხდა ისეთი რაღაცა, რომ ჩვენ ყანა გვაქვს აქედან მოშორებით და ყოველთვის როდესაც გავდიოდით სამუშაოდ, ხედავდით, სადაც ყანა გქონდა, მახლობლად იყო ერთი ოჯახი და ყოველთვის ერთი პატარა ბავშვი, გოგონა დარბოდა ამ ეზოს გარშემო. სამწუხაროდ დედამ მიატოვა ეს ბავშვები. 2 ძმა და 1 და იყვნენ. ბიჭები ჩააბარა ინტერნატში. ხოლო გოგო იყო მამასთან, მაგრამ ვერ უვლიდა, რომ მამა ფიზიკურად, მაინც მამაკაცია, ოჯახში ხალი არ იყო, მარტო ცხოვრობს. რო უყურებდით ყოველდღე ბავშვის საცოდაობას, მე ჩემს გულში ვიფიქრე, რომ რა იქნება, რომ ეს ბავშვი წავიყვანო და მე გავზარდო. და ამ გადაწყვეტილების შესახებ ეს ჩუმად მეუღლეს გავანდე და უთხარი, რომ აი რა იქნება, რომ ვიშვილოთ ეს ბავშვი, წავიყვანოთ და გავზარდოთ. მეუღლემ რა თქმა უნდა, წაღდობა არ გამიწია და დათანხმდა. მე მამას დაველაპარაკეთ და მამამაც გაიხარა იმით, რომ ბოლოს და ბოლოს გამოუჩნდა პატრონი ჩემს ბავშვს და რა თქმა უნდა უარი არ გვითხრა და წამოიყვანეთ პატარა ეკატერინე, რომელიც ჩემი მოსახელეა. გარკვეული პერიოდის შემდეგ მირეკავენ წალენჯიხიდან სოციალური სააგენტოდან და მეუბნებიან, რომ სკოლა-ინტერნატი იხურება წალენჯიხაში, სადაც ეკას ძმები სწავლობდნენ და შემომთავაზეს ასეთი რაღაცა. ხომ არ ისურვებდით, რომ წაგეყვანათ ეს ძმებიც და გაგეზარდათ. რა თქმა უნდა, და ძმებს არ დავაშორეთ და ჩვენ წამოვიყვანეთ ეს ბიჭებიც და დღეს ისინი ჩემი შვილები არიან და მე უზომოდ ბედნიერი ვარ, რომ ისინი მეძახიან დედას. და მე გავხდი ბოლოს და ბოლოს მრავალშვილიანი დედა, რაზეც ოცნებობდი. როდესაც მეუღლემ გამანდო თავისი გადაწყვეტილების შესახებ, ცოტა არ იყოს გამიკვირდა. მაგრამ ქონდა მრავალშვილიან ოჯახს გამოცდილება და ამიტომ არ შეუშინდით ჩვენ ამ სიძლებს, განსაკუთრებით ეკას სითამამით და ეკას გადაწყვეტილებით. რაც შეეხება თვითონ ეკას დაანება სამსახურს თავი, დაჯდა ბავშვებთან ოჯახში, გადაწყვეტა მათი მოვლა პატრონობა და მე კი ჩვეულებრივად გავაგრძელე სამსახური, რომელიც არის ჩვენი
ძირითადი შემოსავალი. მე ბედნიერი მამა ვარ დღეს, რომ ჩემ 4 შვილთან ერთად ვზრდი სხვის 3 შვილსაც და როგორც საკუთარ შვილებს ისე იმათაც უნაწილებ სითბოს, რასაც ქვია მშობლიური სითბო და ისე რომ მით უმეტეს ისეთ ასაკში არიან, რომ მათ ფსიქიკას გარკვეული მოფრთხილება და სიფაქიზე ჭირდება და რო არ დაერღვეთ ბავშვებს და რო გამოდგნენ და რო გამოაძნეს საზოგადოებას მომავალში როგორც წესი და რიგია ისე და ჩვენ მე და ეკა არანაირად ამ ბავშვებს არ დავტოვებთ ისე უყურადღება და როგორც საკუთარი შვილები ისე ამოუდგებით გვერდით ცხოვრების ბოლომდე. პრაქტიკულად მეუღლეს კისერზე გადავიდა მთლიანად ფინანსური შემოსავალი, რასაც ქვია ოჯახში გადავიდა მეუღლეზე, იმიტომ რომ ჩემგან არაფერი არ შემოდის, მაგრამ გვაქვს მეურნეობა, მეთხეობის ფერმა გვაქვს და ვუვლით ამ თხებს, მიწის ნაკვეთიც გვაქვს, სადაც ვამუშავებთ მიწას და იქიდანაც გარკვეული შემოსავალი გვაქვს, რაც ოჯახისთვის გჭირდება და რაც ყოფნის ოჯახისთვის. იმის შემდეგ, რაც ეს ბავშვები გახდნენ ჩვენი ოჯახის წევრები, მე წამოვიდი სამსახური და რამდენიმე ადგილას მუშაობდი და ყველგან რა თქმა უნდა ცრემლებით გამომაცილეს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე არ დავჭი არც ეს სამსახურში, იმიტომ რომ ბავშვებს ჭირდებოდა მზრუნველი დედა, რომელიც ყოველთვის მათთან იქნებოდა. აი დღესაც, როდესაც ჩასმულზა მინახავენ, მეკითხებიან, დედა, დღეს სადმე მიდიხარ? იმდენად განიცდიან, რომ მათ ეშინიათ, რომ მე აი ჩავიცმებ, წავალ სათხას და უკან აღარ მოbrunდები. მაგრამ როცა ვეუბნები, რომ მე მივდივარ, მაგრამ მოbrunდები, ისინი უცებ შვიდდებიან. ეს მართლა საოცარი რაღაცაა. როდესაც მე გავიგე დედაჩემის და მამაჩემის გადაწყვეტილების შესახებ, ძალიან მომეწონა მათი გადაწყვეტილება და ერთი სული მქონდა. როდეს მოვიყვანდით პატარა ეკას ჩვენთან სახლში და გარკვეული ხნის განმავლობაში დაახლოებით 3 თვე ჩვენთან იზრდებოდა და ერთ-ჩვენი დღეს კიდე გავიგეთ, რომ მათი ძმები დათო და გიორგი ჩვენთან უნდა გადმოსულიყვნენ. და ეს მართლაც მშვენიერი იყო და ერთი სული მქონდა, როდის მოვიდოდნენ ისინი ჩვენთან და მე და მამაჩემი ერთად მივედით მათ წამოსაყვანად და თვითონ ისინიც რომ გახარებულები იყვნენ და იცოდნენ რომ ჩვენთან მოდიოდნენ. ჩვენ მანამდეც ვიცნობდით ერთმანეთს, და ჩვენც ვიცნობდნენ ისინი. ხო და ჩვენი დანახვა ძალიან გაუხარდათ. მე მოვიყვანეთ სახლში. და ასე დავიწყეთ ერთმანეთის შეჩვევა ოჯახში და ცხოვრობთ ასე ბედნიერად. ეს ბავშვები დღესაც იზრდებიან ამ ოჯახში. ჩვენი სოციალური სამსახური თავისი ფუნქციებიდან გამომდინარე ხშირად აკითხავს მათ და ამიტომ ის ბავშვები არიან იქ ოჯახურ გარემოში, მათ არ აკრიათ სითბო, სიყვარული. ეკა ქალბატონი ეკატერინე განსაკუთრებულად ზრუნავს ამ ბავშვებზე. დაცულია მათი ჰიგიენური მდგომარეობა, განუვითარა მათ უნარჩვევები, რომლებიც მას რა თქმა უნდა ბავშვთა სახლიდან აკლდათ. და ეს ბავშვები დღესაც დედა და მამად მოიხსენიებენ ორივეს, როგორც დიოგენს, ასევე ქალბატონ ეკატერინეს. ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ როდესაც არჩევანი ამ ოჯახზე გავაკეთეთ, ჩვენ არ შევცდით და ამ ოჯახმაც გაგვიმართლა, როდესაც ეს ბავშვები თვითონ მიიღეს საკუთარი შვილებივით მოუარის. აი ამ ბავშვების აყვანის შემდეგ დიოგენი დაახლოებით 5-6 ზარს ახორციელებს სახში. და პირველი ვისაც იკითხავს ეს არის ამ ბავშვებს. სახელებით ის რა შვება, რა საკეთებს, ძინავს თუ არა, შეჭამა თუ არა, კმაყოფილია თუ არა, რაღაც განსაკუთრებული სითბო და სიყვარული ამჟღავნებს აი ბავშვების მიმართ უფრო. აი აყვანილი ბავშვების მიმართ და გარდა ამისა უფრო ენერგიული გახდა,
უფრო მონდომებული, ვინაიდან აი ყველგან ეხლა სადაც დადის რაღაცა უკვე 7 შვილი მყავს რაღაცა და აი მეტი და მეტი მოთხოვნა, მეტი გაკეთება, ბევრი ამას ვერ გააკეთებდა. აი მე შემიძლია ვთქვა რომ მე ამას ნამდვილად ვერ გავაკეთებდი. აი დღევანდელი ჩვენი მდგომარეობიდან გამომდინარე და მე მიმაჩნია რომ მართლაც ეს ხალხი არის ჩვენი საუკუნის გმირები რა. ქალბატონი ეკა ზარანდია, სადაც გადასახლდებოდა ფოცხო ეწერში, მუშაობდა ჩვენთან, ჩვენ საჯარო სკოლაში და მისი 4 შვილი სწავლობდა ტყაის საჯარო სკოლაში. ბუნებრივია მისი პედაგოგიური მოღვაწეობის პერიოდში ის იყო ძალიან წარმატებული მასწავლებელი და არა ერთი წარმატება მოუტანა მისმა მუშაობამ ჩვენ საჯარო სკოლას. და ასევე შემიძლია ვთქვა მის შვილებზე 4-ზე, ისინიც წარმატებული მოსწავლეები იყვნენ. მთელი ოჯახი არის მუსიკალური განათლებით. თვითონ ქალბატონ ეკას როგორც მუსიკალური, ისე იურიდიული განათლებაც აქვს. ის ფაქტი, რომ ეკა ზარანდია მუშაობდა ჩვენ საჯარო სკოლაში პედაგოგად და მან მიიღო გადაწყვეტილება, რომ უნდა წასულიყო ჩვენი საჯარო სკოლიდან, ეს ძალიან ეწყინა მთელ პედკოლექტივს, რადგან ძალიან წარმატებული მასწავლებელი ტოვებდა ჩვენ სკოლას. მაგრამ ის ფაქტი, რომ მას თავის 4 შვილთან ერთად უნდა აღეზარდა 3 სხვისი შვილი, ეს ძალიან სასიხარულო იყო და აქედან გამომდინარე ჩვენი პედკოლექტივის სიხარულით შეეგება მის ამ გადაწყვეტილებას. და ის, რაც ეკა ზარანდიამ გადაწყვიტა, რომ თავის 4 შვილთან ერთად უნდა გაზარდო 3 სხვისი შვილი, ალბათ ძალიან ბევრისთვის ეს არის მიუწვდომელი და ძალიან დიდი გამბედაობაა საჭირო იმისთვის, რომ ქალმა ეს გადაწყვეტილება მიიღო და საქართველოს აღუზარდო 7 შვილი. მოვარდოთ სამთავრობარი თეთრნაფაში გაეხვევა პატარების საოცნებო საახალწლო ნაზისოვან ჩამოვიყვან თოვლის პაპას მხარზე ყურძენ გადაკეთილ ჩამოვიდა ნამსხვრას ქადას ჩურჩხელას და შაქარყინულ მალხაზებო მანანებო ვარსკვლავების სადავებო მოდი ჩვენთან საჩუქლები დაგირიგოთ პატარები. ამდენი ძალა ენერგია უნდა ამ ქალბატონს რომ ეს გააკეთოს. სამუშაოც მიატოვა, დიდ საქმეს, კეთილ საქმეს აკეთებდა, მაგრამ ის რაც მან გააკეთა, ყველა სამუშაო ჯობია, ყველაფერი ჯობია ადამიანებს საზოგადოებას უზრდის კიდევ ისეთ შვილებს, რომელმაც დედის სითბო და ის დაკარგა და აგზნობინა ესეთო. აი ესეთი ადამიანია ჩვენი დღევანდელი გმირი. იმაზე დიდი ბედნიერება არაფერია, როცა სოფელში ერთად გავლილ 9 ოჯახის წევრს ნახავ და შეხედავ და თან როგორ დადიან, როგორ ეს სიყვარულებიან ერთადერთს და როგორ მიდიან. აი ეს არის ყველაზე დიდი ნამდვილად ბედნიერება, რასაც ნახავს, რასაც შეხედავ ადამიანი. ამ ბედნიერებით და ამ სიტყვით ჩვენ ირგვლივ ყოფით გახარებული და კარგად ყოფილვართ. აი ესეთი არის ეს ოჯახი. ქალბატონი ეკა წლების განმავლობაში მუშაობდა წალენჯიხაში ჩვენთან კულტურის სამსახურში და იყო საკმაოდ დატვირთული. მაგრამ ჩვენი ერთ დღეს მოვიდა და განაცხადა, რომ უნდა მიეტოვებია სამსახური. ეს ძალიან ძნელად გადასაწყვეტი საქმე იყო, მაგრამ ალბათ მის ოჯახის მდგომარეობას ეს ასე უფრო მოუხდებოდა. ეკა ანაზღაურებადი ხელფასის პატრონი იყო და პლუს ამას ღონისძიება არ ჩატარდებოდა რაიონში, რომ ეკას და ეკას ოჯახს მონაწილეობა არ მიეღო. ეს ისეთი ქალბატონია, რომელსაც ძალიან უხდება სცენა. და ყოველ ღონისძიებაზე ეკა დატვირთული იყო. მაგრამ ეხლა ამ ბოლო პერიოდში იმდენად არა, მაგრამ მაინც ახერხებს ეკა, რომ ღონისძიებებში მიიღოს მონაწილეობა. მაინც ახერხებს ამას მიუხედავად იმისა, რომ ამდენ შვილს უვლის ოჯახში.
მე დღეს 7 შვილის დედა ვარ, მაგრამ თავიდან როდესაც სხვისი 3 შვილი ვიშვილე, ეს არ იყო ადვილი. რა თქმა უნდა, თავიდან ძალიან გამიჭირდა განსაკუთრებით, იმიტომ რომ შუათანა ბავშვი დათუნა. ყოველთვის გადიოდა გზაზე და ელოდებოდა თავისი ბიოლოგიურ დედას, რომ იქნებ მოbrunდეს და ტიროდა კიდევაც. ეს იყო ძალიან ძნელად ახსაქმელი ჩემთვის, მაგრამ მე არასდროს დამავიწყდება ის დღე, როდესაც ამ ბავშვებმა იკითხეს, შეიძლება დედა დაგიძახოთ. ძალიან უნდათ, რომ დედა ყოლოდათ. და მე ბედნიერი ვარ, რომ მათ დღეს ჩემი სახით ყავთ დედა. და მე ბედნიერი ვარ, რომ ჩემს 4 შვილთან ერთად ვარ 3 სხვისი შვილის დედა.